თქვენ შვილებს ან ახლობლებს აწუხებთ ტიკები, მაშინ ეს ბლოგი ზუსტად თქვენთვისა. მე ელენე ვარ ჯაფარიძე, ეს ფემილი ზეუნია. ტიკები ეს არის თავისი არსით უაზრო, ამოჩემებული, განმეორებადი, სწრაფი და არარითმული მოძრაობები, რომელიც გამოწვეულია სახის ან სხეულის კონკრეტული კუნთების დაჭიმვით. ხშირად გვხვდება ისეთი ციკები, როგორც არის მოტორული ციკები, მაგალითად კისრის მოძრაობა, თვალის ხამხამი, თითის თამაში და ასევე ვოკალური ციკები, როგორც არის ხველა, ჩახველება, ფრუტუნის ტვენა და ასე შემდეგ. ციკები ხშირად გვეშლება ხოლმე ამოჩემებულ ქცევებში, როგორც არის მაგალითად ფრჩხილების კვნეტა. თუმცა ეს აბსოლუტურად სხვა სახის პრობლემაა, რომელიც ნევროლოგიურ დარღვევასთან არის დაკავშირებული, ხოლო ამოჩემებული ქცევა კი საერთოდ არ არის ნევროლოგიური ხასიათის. ციკები ძლიერდება სტრესისა და დაღლილობის დროს, ხოლო ძილის დროს თითქმის ქრება კიდევაც. მაშინ, როდესაც ადამიანი, რომელსაც აწუხებს ციკი, არის კონცენტრირებული ან ყურადღება გადააქვს კონკრეტულ საქმიანობაზე, შესაძლებელია საერთოდ არ აღენიშნებოდეს ციკი. პირველ რიგში ვისაუბროთ იმაზე, თუ რა მიზეზი აქვს ციკებს. რა თქმა უნდა, ვერ გავექცევით გენეტიკურ ფაქტორს და ხშირად ხვდებით ხოლმე ისეთ შემთხვევას, როდესაც ერთ-ერთ მშობელს ჰქონია ციკი და შემდეგ ბავშვსაც აღენიშნება. გარდა ამისა, ციკებს აქვს ასევე ნევროლოგიური დარღვევის ფონი. თუ კი მაგალითად ბავშვებს აწუხებთ სხვადასხვა ნეიროფსიქოლოგიური ან ნევროლოგიური დარღვევები, ჰიპერაქტიულობისა და ყურადღების დეფიციტი, ასეთ შემთხვევაში მიდრეკილება ციკისადმი იზრდება. როგორ უნდა მოიქცემ მშობლები ასეთ დროს, თუ კი მათ შულს აწუხებს ციკი? პირველ რიგში არ გაამახლოთ ყურადღება. ნაკლებად ისაუბრეთ ბავშვთან ციკის შესახებ, ნაკლებად მიაკარეთ იალიყი იმისა, რომ მას აქვს ციკი და არ განიხილოთ ეს საკითხი არც ბავშვის თანდასწრებით და სასურველია, რომ საერთოდ ციკის უგულვალყოფა მოხდეს. რაც უფრო მეტად გაამახლოთ ყურადღებას, სამწუხაროდ ციკი კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. მეორე, დაივიწყეთ დაშინება, მოთხოვნა, აკრძალვა, რომ ბავშვი გადაეჩვიოს ციკს. ეს მხოლოდ და მხოლოდ საშინელ სტრესს მიაყენებს ბავშვს, შესაძლებელია ტრავმირდეს კიდევაც და მარტივი ციკიც კი გადაიქცეს საკმაოდ რთულ ხანგრძლივ პრობლემად, რომელსაც ძალიან დიდი დრო, ყურადღება და მკურნალობა დასჭირდება. ციკებს ახასიათებს მიგრაციის ფენომენი, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ კი ჩვენ აუკრძალავთ ადამიანს მაგალითად და ვთხოვთ, რომ გადაეჩვიოს თვალის ხამხამს, შესაძლებელია მას თითის უნებლიე მოძრაობა დაეწყოს. აგრეთვე მნიშვნელოვანია, მოვარიდოთ ბავშვები ელექტროგაჯეტებს, შევუზღუდოთ კომპიუტერთან და ტელევიზორთან გატარების დრო, მნიშვნელოვანია შევუქმნათ ბევრად უფრო სახარბიელო ფსიქოკლიმატი, მოვარიდოთ სტრესს და მათ თანდასწრებით არ ვიჩხუბოთ, არ შექმნათ არამდგრადი, არასტაბილური გარემო და რაც თავარია გვახსოვდეს. იმის და მიუხედავად, რომ შესაძლებელია სახეზე გქონდეს მარტივი ციკი, თუ კი ბავშვი იმყოფება სტრესულ მდგომარეობაში, შესაძლებელია გართულდეს და გადაიზარდოს ისეთ ციკად, რომელიც მას ყოველდღურ ცხოვრებაში შეუშლის ხელს. აქედან გამომდინარე, სასურველია დროულად მიმართოთ ექიმს, რომელიც დანიშნავს სწორ მკურნალობას და ამით აირიდებთ ყველანაირ გართულებას.